תו את האובה, אבא, מי שמרתי חום עד לשלבה? אחד! Paura onda, paura onda, paura onda vai. Tu com ela mogo a tua vai chegue pra linda. Neta rata onda e madenana. Neta rombo sato zé hanan. שואו טיים מידה מניקה הזאתיאני. מניקה, דידי מדלובה, כגו על המזה, דגו המשונה כתחו, די כבו שנחת גילים, מה קורה בלבטן? מוגה סלמבית, דרס פרסקבי ידרת כמאונדה, כבל הזה מוסיקלורי, כל הזה בדניירי, כל הזה מחיירולי, גדע צבא, מלומני יתרשיה! დღეს ძალიან სპორტული და აზარტული თამაში გამოგვივა, იმიტომ რომ ჩვენი სტუმრები არიან ეროვნული ნაკრების და დინამო თბილისის წყალბურთელები. პირველი წვილი მიშა ბაღათურია და სანდრო ადეიშვილი. გამარჯობათ. ჩვენი მეორე წვილი ზუკა რურუა და რეზი იმნაიშვილი. და ბოლოს, ჩვენი მესამე წვილი, ანდრო ბითაძე და ბექა ქავთარაძე. მოგესალმებით, მეგობრებო. გამარჯვებებს რომ ხართ, მიჩვეული, აი ახლა ნეტა რომელი წვილი გაიმარჯვებს. ყველა ერთად იცით, ყველა ერთად იცით ხოლმე გამარჯვებით. თქვენ? თქვენ როგორ გონიათ? დასტოინო. ჩემი აზრით, ჩვენ ჯერ არაფერს მეორეს ვარაუდობ, მე მეორე. რომელს? მეორე ადგილზე, აი. აა, მეორე ადგილზე. ჩვენ ვიცი სტავისი ადგილი. მართლა? ნახოთ. ნახოთ, ხო იცი ამ თამაში ყველაფერი ხდება კაცმა არის. მოიგებს თან როდის? სულ რომ აგებდეთ, შეიძლება უცებ ბოლო ტურში მოიგოთ. ისეთი კეთილი გადაცემა, მაინც ყველა კარხასიაზე წახვალთ, გამარჯვებულები ბედნიერები. მე ერთი სული მაქვს, როდის დავიწყებ თამაში და ამაში შვენიერი ანი, შვენი შავი პანტერა დაესხება ახლა კიდეზე. მე მივეხმარები და თქვენთვის დაუკრავს მელოდიას, თქვენ უნდა გამოიცნოთ რას უკრავს ანი, რა თქმა უნდა პირველებმა. და მე უკვე აგეხსნით ეკრანზე რა. თუმცა მანამდე ანი ეკრანზე გამოჩნდება ნახეთ 1 2 3 4 5 კატეგორია. ში, ანუ ქალებზე იქნება ეს კატეგორია, ქართული ჰიტები, დათო გომართელი, უცხოური ჰიტები და ბახვა. ბახვაში არის ცოტა მაღალქულიანი მელოდიები, რადგან არიცით რა იქნება, ხო მიხდით? კარგი, დროა დავიწყოთ და ანი მგისმენთ. არიცის, არიცის. იცის კაცო, მოხევის ქალო. ხო! კი ბატონო. კი ბატონო, დიდი მადლობა ანი. სანდრო და მიშა იწებენ დღევანდელ თამაშს. ხო, რა იცი? გისმენ? დათო გომართელი. დათო გომართელიო, პირდაპირ გრიალით ვიწებ და ბუშტი. ბუშტი პირველი. ბუშტი ნომერი 1. მოვიდა ღამში ჩუმე. ბრავო! ბრავო! ქაცოვატარე, მოლოდები შენზე შუბოთავატარე, შენზე ფიქსი მერი ღამე დავანტელე, გატეხილი გული ვეღარ გავანტელე, თუ მოგაჩე სადახული გაგისიო, ბაშინი დაჟოლება კაპატიო, ღამი ბრუნი ისე სიყვარო ოჩემო, გატეხილი გული ვეღარ გავანტელო. Ило ჩავ პირველი ფულა ისო დავიწყო. პირველი 50 ფულა სანდროს და მიშას და გომარას გარდა. ისმე, გომარა გავაგზავნე და ბუშტი. მეორე, ბუშტი ნომერი 2 მიყვები. შეჭი, მიგერე. ვიტო დაიჭი. მამა აფრიკა. მოგი ყურად მივსა მე. ეს ის ნაცნა. დაიწყე გარდა.
Produzia a lei de გავაგზავნოთ ქართული ჰიტები. მიდი, მიდი, დავაგზავნოთ რა. პირველი. ქართული ჰიტები ბუშტი ნომერი 1. ბიჭო, არ დააჭირო, მოიცე. რა? აი რა, აი რა. მე ვიცი. უცნობის ვაგონი მიქრის? ხო? ადი ვაგონი. წაი ვაგონი. ბახვაო, დაგიფასდებათ ეს სიგეთი. ბახვა ბუშტი? ბუშტი პირველი. ბახვა ბუშტი ნომერი 1. მეკადანდრო გისმე. ბახვა გავაგზავნოთ კიდე. გავაგზავნოთ ბახვა. ბუშტი. მეოთხე ნომერი ბუშტი. ჩვენი. ჩვენ დავაჭრეთ. მამბო ნამფა. ე ე ე. სისტემა გაჭრო ვაჭრო. A little bit of money got in my life. A little bit of every cup on my side. A little bit of freedom, all I see. A little bit of freedom, all I see. A little bit of sand in the sun. Bravo! გაიმარჯვე წელში ბექადა 200 უცხოური ჰიტები მესამე ბუშტი. ბები, ეგ გიმეჩი. აი, ოშკარ. Bravo! კიდე ანდრო დაბეგ. ბექადა ანდრო გისმენ. ისევ ბახვა იყოს და მესამე ნომერი. ბახვა ბუშტი ნომერი 3. აი. ვაუ. რა. დაიცა? დაიცა. გაუეჭმები. არის, არის. ვიცი რა. ენის წვერზე ადგას. არის, არის. აუ, მე ვიცი რა. Ace and base. Ace of base. კი ბატონო. ერთ სიტყვას ბადია. რომელი მეორე გონია? დაიცა. ზუკა, რეზი აირჩიეთ კატეგორია და ბუშტი. გომართელი, მაგრამ იყოს გომართელი ბუშტი? დარტყი, 3. 3. და მოიგო. თომაილა ფერა კრიდა. აბაი, აი. I love you.
კატეგორია ში ბუშტი ნომერი 2 ბუშტი ნომერი 2 Hello woman no cry Yes Yes Everything's gonna be all right So woman no cry Вот это капелла капелла Куда им гнать No woman no cry No woman no cry No woman no cry No woman no cry Hey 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 Bravo Kartuli hitebi Isha da Sandro kartuli hitebi Au ara ara bodi ra Bakhva ra აი, ბახვა ხარემ? ბახვა? არემ? ოღონდ მე თუ ვარ. ბუშტი ნომერი 2 გამოდიხარ სცენაზე. ანუ საციკოა. მოიმზა. რა? რა? ხოტო დაჭი. Twisting and dancing and running. გამოდიხარ. ოღონდ. Twist again. Back to the last show. კომარტელი დავხუროთ აბარენ. ეს ბიჭო მოასწრებენ დააჭერენ და მე ვიყვი ხოიცე. ქართული ჰიტები. მე სამე ვიყვი. ქართული ჰიტები ბუშტი ნომერი 3. მე. რა? დინამო. აბა. ხომ დავიწყავდი. დავიდა. დინამო, დინამო, დინამო. Bicevo Gavardeva Bicevo Dinamo Dinamo Bravo Dinamo Am sulis kvetebit rom vart. Akhla erti ganzkhadeba minda gavaketo. Khval 14 marts didi rugby gvelodeba. Telekompaniya imedze ikneba. Translyatsia ratkma unda. Sakartvelos eronuri nakrebi khteba Rusetis eronul nakreb. Armateb, armateb, armateb. ქართულებული ვარო მოიგებენ. წარმატებები გვინდა რა თქმა უნდა, ვუსურვოთ ჩვენს ბიჭებს და რაღაცა წამღერებით, ჰიმნის წამღერებით გვინდა რომ გავამხნევოთ. ჩემი ხატია სამშობლო, სახატე მთელი ქვეყანა. განათებული მთავარი ცილნაყარია ღმერთთანა თავისუფლება დღეს ჩვენი მომავალ სუმხეს დიდება სისხლის ვარსკვლავი ამოდის ამოდის და ორზღვა შუა წყდება შეგახსენებთ ყველას რომ ტელეკომპანია იმედი პირდაპირ ეთერში გადმოგცემს საქართველოს რუსეთის თამაშს.
ვინ იყო ბოლო მიშა და ზუკა და რეზი უცხოური უცხოური მეორე იყო იყო მეორე უცხოური მეორე უცხოური ჰიტები ბუშტი ნომერი 2 არ ვთქარ ხუია Sex bomb, sex bomb, you're my sex bomb. I don't like it, you're there. I'm gonna bring you back. Come on, Jill. Kiss me. Maybe, Andrew. Russell, Jill. She was Pirueli. She! Category, she, Pirueli. No, Mary, Ert. Ra. რა რა ხალხი არის სიმღერა და არის ძალიან ძველი ქართული მეტი მინიშნა ძალიან ძველი ქართული დ ვაიცა ერთამს ხალხ შენიე ხალხ შენიე ეს კარგი ვინ იყო ზუკა და სანდრო მე მე შენიე ბელოდია ა მიშა და სანდრო კაცო აუას ეხა ისევ ქალები ში ბუშტი ნომერი ორი ბუშტი დაგვჭა ეს და ბოლო. ბოლო, ბოლო არა, მესამე. მესამე. აბა, აბა, ვაიმე, ვაიმე. სორი, არ გოგო კარგი ხარ. ეგ არის. მე და უნდა შემოვიდაო, მე და მაცამზე ძევლა ჩამომაინდა. კარგი ხარ, გოგო კარგი ხარ. ფანტასტიკურად თამაშობდა სამწუხაროდ ბოლო ბუშტი დაგვჭა და პირველი ტურის პირველი ეტაპიც გადალახული იქნება. ბუშტი ნომერი 4 ში კატეგორია. That I know sunshine of my Ara Ara so Isn't it love Ara Ara მე ვიტყვი მე რო თქვა Sorry pasuchi Turn and young lad the girl from Ez alizvoz Ano vaqneba kula Ashi kulets mark kula Ashi kula Ashi lari Ой, лекко из омажлена, маше ати граса, а на мене няким вем ке паса. Ум достима панаду хамиот мал. Копадора, то до дота, да сольджи панема, е, ла мене няким вем ке панема. Ум достима панаду хамиот мал. From Ipanema. დიდი მადლობა შოუთან ისო ზანი და ყველა ხალხს. გავერთე სიმღერის დამავიწყდა ჩემი არაჩვეულებრივი სტუმრები, რომლებიც ფანტასტიკურად თამაშობენ და პირველი ეტაპიც ჩახრიალეს, რასაც ქვია, თანაბრად არის. პირველი ეტაპი მოვრჩით. 380 ქულა აქვს სანდროს და მიშას. ამ ეტაპის ლიდერები არიან. იქვე არიან ზუკა და რეზი 380 ქულით. და ბექაც და ანდროც რა გონია 300 ქულა აქვს და აქვე არის რა გონია რა გონია კი მანდა არაფერი არ არის მართლა ხო იცით ხალაბარი ბრძოლა